ნაციონალურმა მოძრაობამ გარკვეულ პოლიტიკურ ძალებთან კონსულტაციები დაიწყო. პარტიაში აცხადებენ, რომ დიდი გაერთიანების ჩამოსაყალიბებლად თანამშრომლობას ყველა დაინტერესებულ პირთან აპირებენ. ინიციატივის მომხრეა სტრატეგია აღმაშენებელი, თუმცა ნაციონალურ მოძრაობასთან გაერთიანებას გამორიცხავს ოპოზიციის მეორე ნაწილი. რაც შეეხება მმართველ გუნდს, ქართულ ოცნებაში მიაჩნიათ, რომ ოპოზიცია გაერთიანებას ვერ შეძლებს, რადგან ამის წინაპირობა არ არსებობს. ოპოზიციის ხელოვნური გაერთიანება არის არაფრის მომტანი. ჩვენ უნდა გქონდეს საერთო კოორდინაცია. ეს არის ერთობა და საერთო კოორდინაცია იგულისხმება ისეთ საკითხებში. მაგალითად, როგორიც არის, როდესაც ჩაერთვება საარჩევნო რეპრესიული მანქანა და ერთნაირად მოგვადგება ნაციონალურ მოძრაობას, ლელოს, სტრატეგია ან აღმაშენებელს, ან ნებისმიერ სხვას. და ჩვენ ვიცით, როგორ ატარებს ქართული ოცნება ტერორით და რეპრესიებით არჩევნებს, როგორ შევძლოთ ოპოზიციურმა პარტიებმა ამ საკითხში კოორდინაცია. ოპოზიციის გაერთიანებას ვერ ხედავ სამწუხაროდ ჯერჯერობით, მაგრამ მინდა დავინახო, რომ ყველა ოპოზიცია ნაცებთან მოგროვდეს და ჩვენ დავრჩეთ ცალკე. ჩვენ ნაცები და ქოცები, ეს სამი პარტია არჩევნებში იქნებოდა იდეალური. იმიტომ რომ მაინც ასე იყოფას, ყველას ეწებება ასე თუ ისე. და ვინც არ მიეწებება, ეს ხალხი დარჩება ცალკე და დანარჩენები ერთად შეზარლილი იქნებიან ხოცნაცურ გაერთიანებებში. რაფორმიდან წარმოადგენს რადიკალურ ოპოზიციას საკუთარი თავი გაერთიანებები თუ ცალკეულ ასე ვთქვათ სუბიექტებად საბოლოო ჯამში შედეგი იქნება მაინც იგივე, რადგანაც რადიკალურ ოპოზიციას ელექტორალური მხარდაჭერა რეალურად ჩვენს ქვეყანაში არ აქვს. ეს ძალიან კარგად იცის თვითონ ოპოზიცია მათ, ამიტომ ის იგონებს ათასგვარ ხრეკებს იმისთვის, რომ ეს საკუთარი მდგომარეობა, ძიმე მდგომარეობა რა იმ სახით დააუმჯობესოს, თუმცა 2024 საჩემში ოპოზიციას არ მერე შანსი არ აქვს. თვალის ახოვის ტაქტიკა აქვს ხოლმე, ხან გაერთიანებიან, გაერთიანდებიან და რაღაც ერთიან ძალა უნდა თაჩვენონ, ხან დაიშლებიან. სინამდვილეში მთავარი პრობლემა აქვს მათ, რომელსაც ვერაცნობიერებენ. ეს არის პრობლემა, რომ ისინი აცდენილი არიან ქართული ხალხის ინტერესებს. ისინი არ ატარებენ ქართული ხალხის ინტერესებს, ყველა სხვა ქვეყნის, სხვა ინსტიტუციის ინტერესებში ჯდებიან. ერთადერთი ის არ უნდათ ჯიუტათ გაატარონ ქართული ხალხის ინტერესი. ეთაკილებათ კიდევ